იყო მერვესა წელსა სპარსთა მეფისასა, კარად სამეფო წარემართა ვარსქენ პიტიახში და ცოლად მისა იყო ასული ვარდანისი, სომეხთა სპასპეტისაი, რომლისათვის ესე მივწერეთ თქვენ და მამისაგან სახელით ვარდან და სიყვარულით სახელი მისი შუშანიკ. შეიკრებდნენ მოძღვრებასა ქავილითა ყურთაითა და ჭეშმარიტებისაგან სასმენელნი გარე მიიქცნენ და ზღაპრებსა მიექცენ. რომელიცა ესე აწ ჟამსა ამას აღესრულების ჩვენ შორის. რამე თუ რომელნი ესე ვართ ყურეს ამას ქვეყანისასა, სასტიკებისაგან და სივერაგისა, მანქანებითა და მით საცთურებისაითა, ზედამდგომელთა ამათ ჩვენთა, მფლობელთა ამის ჟამისათა, ზაკულებითა მოძღვრებისაითა, თვით თავით თვისით ჟულისდებისაითა, განდგომელთა ქრისტესაგან მრავალნი შეაცთუნეს და გარდადრიკნეს გზისაგან სიმართლისა და ჭეშმარიტებასა ქრისტეს სახარებისასა, შეეცოდნეს რომელნი 500 წლისა ჟამთა და უწინარეისღას ჟულდებულ ყოფილ არიან წმიდითა, მადლითა ნათლისღებისაით. დამარხულ არს ენაი ქართული დღემდე, მეორედ მოსვლისა მესიისა საწამებელად, რათა ყოველსა ენასა ღმერთმან ამხილოს ამით ენითა და ეს ენა იმ მძინარი არს დღესამომდე და სახარებასა შინა ამას ენასა ლაზარ ერქვიან. მე ვთხარ დადეკ დაწყნარდი გარდახვთეთ ძირსა ხეთასა, არ შეუდრყევის ჭაბუკი კარგი მახვილთა კვეთასა, თანაწამომყვა წავედით უტკბოსნი მამაძეთასა, მე გავეპირვე ჭვრეტასა მისხმისა სიმაზეთასა. რადგან თავია სიცრუე ყოვლისა უბედობისა, მე რად გავწირო მოყვარე ძმა უმტკიცესი ძმობისა, არავიქ ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა, მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა ძეს წყობთა წყობისა. თუ ღმერთი კაცს არ მისცემს, თვისისაც დითა არა ღონე არ დაიდების და ცუდი შრომა შერჩების. ღმერთსა უნდა სთხოვოს კაცმან. კარგი საქმე ისე უნდა ქნას, ან ღმერთმან დაუმადლოს და ან კაცმან მოუწონოს. ურიათ გმეს და უარყვეს უფალი ტკბილი იესო. მათ მისი სწავლა მოძღვრება არარად მიიჩნიესო. არ ვიცი რა თქნეს უგბილთა, ავი რა შეაჩნიესო. ორსავ გზას წრფელს წინ უდებდა ხორციელს და სულიერსო. ვაიმე თვალთა ნათელო, სხიომის მზეთა მზისაო, სახით ვით ნორჩო, ნაყოფით ძირკეთილ, შრტოვ ვაზისაო, გამარკვეველო, გამწმენდო, მნათობნო, ბნელის გზისაო, შენი ყავ, ჩემი გამღები, სამოთხის კართ რაზისაო. ქორონიკონს ქრისტეს აქეთ 1721-სა. ცოდვა მათი უმეტესად ესმა, მოეხსენა ღმერთსა. აღმოსავლით მტერი აღძრა, მოუწოდა კვლავ სამხრეთსა. ღმერთმან მტერსა მოუვლინოს, რაც ქართლს უყვეს ან კახეთსა. კითხე მზეო სიდან მოხვალ, სათხარ წამავალი, გეაჯები მაცოდნინე, შენი გზა და კვალი, შენთვის გულით ქვად გარდმექსა გახდა ვით კლდე სალი, მასხი წყალი დამიშრიტე მე შენი მწვავსალი. ტანო, ტატანო, გულ წამტანო, უცხოდ მარებო, ზილფო კავებო, მომკლავებო, ვერ საკარებო, წარბ წამწამ თვალნო, მისათვალნო, შემაზარებო, ზოწლალ ბაგეო, დამდაგეო, სულთ წამარებო. აჰა პალატთა დიდებულთან გრეული ნაშთი, აჰა ქალაქთა ჩინებულთა ხვედრი უცილო, აჰა ჩვენისა მომავლისაც ნამდვილი ხატი მხოლოდ აწყოზე რა დაბმუხალ ხედვამ ბრმობილო. მშვიდობით ვინცა დამატკვე სიცოცხლის ნეტარებითა, აწ ვისთვის გული მიკვნეს ის სულის წუხს განშორებითა, ვის ხილვა არღა შემმოსავს სიხარულითა ნათლითა,
ას განმასვენებს წუხარეს ალერსის ხმითა ტკბილითა. ცუდად ხომ მაინც არ ჩაივლის ეს განწირული სულის კვეთება და გზა უვალი შენგან თელილი მერანო ჩემო მაინც დარჩება. მახსოვს იგი დრო საამადრო როს ნაღვლიანი კლდევ ბუნდოვანო შენს ბილიკად მიმოვიდოდი დაწყნარ საღამოს ვით მეგობარს შემოვეწყფოდი რომ ჩემებრ იგიც იყო მწუხარ დასევდიანი. ოდეს დემონი ურწმუნოების უკუთქმისა და მაცთუროების საწამლავითთვის სავსესთას მაცთურს წინ დაუდგამდეს ჩემ სულსა უძლურს ნუ მანდობ ღმერთო ბედისა ტრიალს ნუ დამაწაფებ დემონის ფიალს და უკვე თუ არ შესაძლებელი მე განმარიდან იგი სასმელი. ჩვენისთანა ბედნიერი განა არის სადმეერი მძიმე ყალნით ლამას ფალნით მორთული და მშვენიერი უწყინარი უჩივარი ქედ დრეკილი მადლიერი უშფოთველი ქვემ ძრომელი რიგიანი წესიერი ყოლად მთმენი ვით ჯორცხენი ნახედნი და ღონიერი. ჩვენისთანა ბედნიერი განა არის სადმეერი. ჩემო კალამო, ჩემო კარგო, რად გვინდა ტაში. რასაც მსახურებთ, მას ერთგულად კვლავ ვემსახურებთ. ჩვენ წმინდა სიტყვა უშიშარად მოვფინოთ ხალხში. ბოროტ საკლავად მათ სულ ხდომით სეირს ვუყუროთ. ვიდექ მარტოკა და მთების ჩრდილი კვლავ ჩემი ქვეყნის ძილს იალერსება. ოხ ღმერთო ჩემო, სულ ძილი ძილი, როზღა გვეღირსოს ჩვენ გაგვიძება. 4 წელიწადი იყო, რაც მე რუსეთში ვიმყოფებოდი და ჩემი ქვეყანა არ მენახა. 4 წელიწადი. იცი მკითხველო ეს 4 წელიწადი რა 4 წელიწადია? პირველი რომ მთელი საუკუნეა მისთვის, ვინც თავის ქვეყანას მოშორებია. მეორე, ეგ 4 წელიწადი ცხოვრების საძირკველია, ცხოვრების წყაროს სათავეა, ბეწვის ხიდია, სიბნელისა და სინათლის შუა ბედისაგან გადებული. რა გითხრათ, რით გაგახაროთ? ნუ თუ ისევე ძველებურადვე თავი უნდა დაგიკრათ და მოგახსენოთ. შემოვდგი ფეხი, წყალობდეთ ღმერთი. სულ წყალობა ღვთისა და წყალობა ღვთისა. ერთხელ ჩვენ თვითონაც თითი გავძრათ. ერთხელ ჩვენ თვითონაც მივდეთ მოვდგეთ. ღმერთმა რაც წყალობა იყო, უკვე მოიღო ჩვენზე. დანარჩენი თქვენიცით და თქვენმა კაცობამაო. რა კაცობა გამოვიჩინეთ? რა გითხრათ? რით გაგახაროთ? ცა ფირუს ხმელეთ ზურმუხტო, ჩემო სამშობლო მხარეო, სნეული დაუბრუნებულ ვარ, კურნალად შემეყარეო, ვერ ავიტანე ობლობა, სისხლის ცრემლები ვღვარეო, წამძლია სულმა და გულმა, შენს ნახვას დავეჩქარეო. ხან უგნური ვარ, ხან ბრძენი, ხან არც ისა ვარ, არც ისა. გარემოების საყვირი, არც მიწისა ვარ, არც ცისა. გვიანბე ელიზბარაო, რა ამბავ მოხდა ეღოსა, როგორ დაეცნენ ლეკები ბაკურის ციხეეზოსა. არ მინდა ძველი დარდები, რომ გულში აიწეწოსა, მე რა ვთქვა, უნდა კაცობა ბაკურმა დაიკვეხოსა. რამ შემქმნა ადამიანად? რატომ არ მოვედ წვიმადა, რომ ვყოფილიყავ მუდამ აღრუბელთ, გულმკერდის მძივადა, მიწაზე გადმოსაგდებად, ცვარადან თოვლად ცივადა. არ გამწირავდა პატრონი ასე, ოხრად და ტივლადა, ცაშივე ამიტაცებდა, თან მატარებდა შვილადა, დაღამდა. წვრილნი ვარსკვლავნი აყვავდნენ, დასხდნენ ძაზედა. თვარე კი ჯერ არ სადას ჩანს, არ დაგვნათო ის თავზედა. ჯერ თუ არ გაუღვიძნია, ისევ თუ ზინავს მკლავზედა. სულეც შავიდეს ხმლიანი ლაღი-ლაღისა ცხენითა, წინ მიუძღოდეს არწივი ხმით, მოყაშყაშე ფრენითა, ქება უყივლონ გმირებმა, გადასულებმა ჩვენითა, ერეკლემ ხელი მაახვიოს, დაისვას თავის გვერდითა, გამაეგებოს თამარი, ცინარი თავის ფეხითა, გახარებული უფალი, კარყმას ჯვარს წერდეს ზენითა. ანგელოზები ხარობდნენ, ალქაჯნი იყვნენ წყენითა, აი ვინაა კაიყმა, მოსაგონარი ქებითა.
ანგელოს ეჭირა გზელი პერგამენტი და ფოთლებს ისროდა სიფითრე ბარათის. ამაოდ დაგენდედა ჩვენ ერთმანეთი, ამაოდ გვინდოდა მშვიდობით მარადის. რომელიც ცნობს შენს სახეს, ან ვინ იტყვის შენს სახელს, ვინ გაიგებს შენ ძახილს, ვინ დაიჯერებს, ვერავინ განუგეშებს საოცრების უბეში, ძინავთ ბნელ ხვეულებში, გამოუცნობ ქიმერებს. თვარე თითქოს ზამბახია შუქთა მკრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქსის მარივით მოსჩანს მტკვარი და მეტეხი თეთრად მოელვარე. ოხ, არასდროს არ შობილა ასე ნაზი მთვარე. დაათრობს მთვარე თოვლიან ალვებს, ივლისისფერი ყინვის თასებით, სითეთრე შვენის მაღალ მწვერვალებს, ვით საზლოს ფარჩა და ალმასები. მთები, როგორ შვენის მათზე გაზაფხულის ბუჩქ ფოთოლი, როგორ შვენის ველზე ნამი გამჭვირვალე, როგორც ბროლი. ცაისია მოწმენდილი, ცაისია შეუმკრთალი, რომ მანგელოს დაინახავს მოდარაჯე კაცის თვალი. ნუ თუ შეიძლება მოკვდეს ენა შოთასი, ილიასი, აკაკის და ვაჟასი, დაუჯერებელია, მაგრამ გონება და რეალობა მაინც თავისას გაიძახიან და მრისხანე მუქარას გვითვლიან. წინათ სანახევროდ მიცემული და კარგად ნაპატრონები ბაღვენახი, ეხლა ჯაგნარად გადაქცეულა, ხეხილი და ვაზი გაფარჩხულა და ლიახვის ჭალას დამსგავსებია. თეიმურას გული აუჩუქდა და ცრემლი მოერია. მარგოც ხან წარბებს იჭმუხნის, ხანაც ნაძალადევად იღიმება. ორივე მშხამიანი სიცილით გაიცინეს. მერმე თეიმურაზმა სათვალეები შეისწორა. საფრთხობელასაკენ თითი გაიშვირა და აღვლიანად წაიბორძიკა. საკვირველია. ეს საფრთხობელა ნამდვილი ემბლემაა ჩვენი ბედისა. ასე ჩემო ძვირფასო, ასეთი პალიმფსესტია ჩვენი სულიც. ვიღაც მოდის, აწერს და შლის. ხანდახან ისიც მოხდება ხოლმე, რომ ძველად წანაწერი უფრო საინტერესო ხდება ვიდრე ახალი. მე იმდენი მათრია ცხოვრებამ, იმდენი წამაწერეს, თვითონვე ვეღარ ვარჩევ, რომელია ძველი, რომელი ახალი. ნადირთა საჩიხეში დვრინავდა ბოკვერი ლომისა. დემეტრე მეფე დარბაზონში შემოვიდა, პირჯვარი გადაიწერა, სარეცელის წინ დაიჩოქა და მარჯვენაზე ემთხვია თავის სათაყვანებელ მამას. ასე დაამარცხა ომებში უძლეველი დავით მეფე ყოველთა შემმუსრველმა სიკვდილმა. და ეს იყო უკანასკნელი ომი. მე მრავალი ცოდვა მიმიწვის ამ ქვეყნად, როგორც მეფეს, ისე როგორც კაცს. თითქმის ყველა ღირსება და ყველა ნაკლი ჩემი ხალხისა მიტარებია. ვაშკაციც ვიყავი და მშიშარაც, კეისარს ვებრძოდი, მეშინოდა ხვიარას ფესვებისა, გულზვიადიც ვიყავი და ლოთიც, მაგრამ ჩემი ხალხისთვის არასოდეს მიღალატია, პიპა. ქალწულო ნინო, ეშვები ჩრდილებით, დალურსულ ფოთლებში მზის თვალი დაღვარული. ჩვენ დანებულნი და გულახდილები, შენ წინ ვეფინებით უშრეტი სიყვარულით. ვამეხდა არჩიბალდ მოხუცს უახლოვდებიან, ბაბუა სარიდან აღარ სუნთქავს, მართლაც დასძინებია, საუკუნოდ. ვამეხდა არჩიბალდ ცხედარს გრძელ ქვაზე გააწვენენ. მზის მეწამული თასი აღარ სჩანს, თან თუ წაიღო ბაბუა სარიდანის ზერა. ვინ არის აქ ისეთი, ვინც არ უნდა იყვეს, გავიკითხეს. ხო, ეს ზღვა დღეს რარი გმაშინებს. დაფი, მეჩვენება თითქოს სიკვდილსაც ლურჯი ფერი აქვს, როგორც ზღვას და როგორც ზღვა, ისე დიდია, ისე ღრმაა სიკვდილი. ნეტავის შემეძლოს მისი გული მოვიგო, რა შევწირო, ან რა აღუთქვა, რომ არ მაშინებდეს. მე მაინც მგონია, რომ კითხვას მეტი ადგილი უნდა დაეთმოს ფანტაზიისთვის, შემოქმედებისთვის. კითხვას მოსწყინდა ყველაფერი უკვე შემუშავებული, თავთავის ადგილზე ჰპოვოს. წერალმა მარმარილო ტილო საერთო აზრი ჩარჩო 2-3 ხაზი დაამზადოს, დამთავრება და ბოლოვება ნაწარმოებისა მკითხველის გემოვნებას და სურვილს მიანდოს. იყიდება საქართველო დედით და მამით, შვილით და ძირით, ძმით, დიდ, ცოლით და ნათესამოყვარეებით. ყიდის ყველა, თავადი, მღვდელი, ვაჭარი, ავაზაკი, დიდი და პატარა, ჭკვიანი და სულელი, ლოთი და პირნაკუმალი. იქ სადღაც შორს ბეთლემში,
19 საუკუნის წინათ 60 ღამეს დაიბადა იესო. ძე ქალწულის მარიამისა, მაშვალთა იმედი და ნუგეში, ტანჯვის შემამსუბუქებელი, სიკვდილითა სიკვდილისა დამთრგუნელი. აქ კი დღეს შენ აგიხსნია ბევრი ქარაგმა, ქორონიკონის კენტი და ლუწი. მაგრამ არ იცი ჩვენმა ქალაქმა რა სურათები მოქარგა უწი. გავყვეთ სიმღერებს, ჩემი ვნება ალდართულია და ის მახარებს, მამაისებს ბაღში შემოსულს. დადის ქალაქში ბევრი მსგავსი ჩემი სხეული და ხალხი ამბობს. ეს კაცია, ლექსის მწერალი, მაგრამ ვინ იცის, რა ცეცხლშია გამოხვეული. ეს ჩემი ტვინი, დასაქცევი ტვინი ვერანი, უაილდის პროფილი, ცისფერი თვალები. სარკეში იმალება თმა თეთრი ინფანტა. იღლის დაკოცნით მალე ვიღალები. წავენ ტალღები, თმებმა რომ დაფანტა. ლექს მე ვუწოდებ მოვარდნილ მეწყერს, რომ გაგიტანს და ცოცხლად დაგმარხავს. ვარ მოწყენილი, ვით ზამთარში ნაზი ბეღურა. ვით შემოდგომის ღამეებში თეთრი ვერსალი. შენ სილამაზეს ჩემი ტრფობა ესაფეხურა. ვარ მოწყენილი, ვით ზამთარში ნაზი ბეღურა. მოდი, გეძახი 1000 წლის მერე, დამნაცროს ელვამ შენი ტანისა, ვარდის ფურცლობის ნიშანი არის და დრო ახალი პაემარისა. საქართველოს მთებში გაგაჩინა ზენამ, სიყვარულის, ლექსის, სადღეგრძელო ზენამ. მოიმღერა დღემდის უძველესმა ტომმა, შლეგი ჩანჩქერების ნაპრალებზე ხტომა. იქნებ მე თვალი მატყუებს, ზეცა მაბრმავებს კრიალა, მაშინ თქვენ თვითონ აღზდექით და მარქვით ომახიანად. თუ არც ყაყაჩოს ცეცხლია და არც ახალი არა, მე ეს ბებერი გრძანისი, რა ძალა მააბტყვიალა. ჰეი თქვენ არაგველებო, გაუმაძღარნო ომითა, თქვენ საფლავებთან მოსვლა და მუხლის მუდრე გამომინდა. უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი, არა დაღვრილის, დასაღვრელის ალბათ მაცნია. არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი, არ გამაჩნია. გაზაფხული შემოსულა ლენ, ბუდეები გაუწყვიათ ჩიტებს. მე გიყიდი წითელ ყვითელ ჩიტებს, თეთრი ტილო მომიქარკე შენ. გაზაფხული შემოსულა ლენ. ასეთი წუთი და უბრუნებელი შენ ცხომ არ გქონია. დაბრუნდება ისევ შენ ცხომ არ გგონია. შვენიერი ზღვების, შვენიერი მთების ტრფობა გაგყოლია. როგორ მინდა შენთან, ჩემო მაგნოლი. ეს სიხარულის ცრემლებია, როდი ვტირი ვარ, ქარი ჩამბერავს, აუმღერდები, მე ხომ სტვერი ვარ. ფეხი დამადგით, გულზე დამადგით ფეხი ყოველმან, წყალობა ხავით. საქართველოს ყოვლის მყრობელმან ვისურვე დავით. შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო, დაუცხრომელო და უცნაურო, საბედნიეროდ, ჰაი რომ კიდევ ხმაურო. ნეტავი ღმერთო მეც მომცა, ჟანი და მადა ხარისა, სიტყვა ხარივით ამწევი მამულის გასახარისად, ვიყო ხარივით ამტანი, ვიყო ხარივით მომთმენი, ჩემი პატარა ქვეყნისთვის მეც შევძლო ხარისოდენი. გარეთ ისევ წვიმს და ჯერ ადრეა. გარეთ ისევ წვიმს და სულ იწვიმებს. მე ვგრძნობ, რომ ცივა და მენატრები, მაგრამ ვერ გხედავ როგორც სიცივეს. კაცი კუთხეში ზის და წერს. ეკლესიის დრო რომ მოუვა, სანთელივით საწყლად ანთია, პოეტია. საქართველო, მითხარი, თუ მხოლოდ ქარია. სად არიან შვილები სად არიან? გავიხედები არ არიან ქარია. საყელოზე მოგწდები, შვილები სად არიან? არ არიან შვილები. საქართველო, ქარია.